დღეს ჩვენი სტუმარი არის მწერალი, წიგნიერების გამავრცელებელი საზოგადოების თავმჯდომარე გიორგი კეკელიძე. მასთან ერთად ვისაუბრებთ საქართველოს ევროპულ არჩევანზე. მადლობა სტუმრობისთვის. შენი სტატუსით რო დავიწყოთ. გუშინ ხო ის შოჩის სანამ შესაძლოა დასრულებდა ნახავდი მანამდე ფორმულას კარტზე ვნახე ამნარიდი რომ უსამშობლო ადამიანს არც ხა პერიფრაზირება რამდენ სწორად გამომივა რომ ხორუმში ფეხი მაინც შეეშლებოდა ხო რაღაც იდეა ეს იყო გუშინდელი მარში მინდა მარშები არ ვიცი 21-მდე მარში იყო მე უამრავი ადამიანის ერთობით ხო გუშინდელი დღე რო შეაფასო როგორი იყო გუშინდელი დღე ხო მე მგონია რომ სრულიად შესანიშნავი მე ძალიან ბევრ კარგ ადამიანს ვხედავ აქ ადამიანს რომელსაც ჩემი აზრით ყველაზე მეტი საქმე უკეთებია ჩვენი ქვეყნისთვის სხვადასხვა სფეროში სხვადასხვა მიმართულებით და დარწმუნებული ვარ რომ საკუთარი სამშობლოსთვის მსახურება არის ყველაზე დიდი პატრიოტიზმი და ვერ ჩამომithვლით სფეროს რომლის მოწინავე წარმომადგენლებიც არ იყვნენ თუნდაც გუშინ წინ ან გუშინ წინის წინ და არ არის აუცილებელი ბუნებრივია ადამიანების თავების და რაღაცა ნიუანსების გამოკიდება როდესაც ჩვენ ვიცით ერთი და ძალიან ზუსტი რამ რომ ადამიანებს აერთიანებთ არა რამე კონკრეტული პრაგმატული რაღაც კონიუნქტურას გამოდევნებული мотиваცია არამედ გაცილებით დიდი გაცილებით მნიშვნელოვანი როგორიც არის სამშობლო და სამშობლო არც ერთ შემთხვევაში არ ცდება პერსონის არსს იმიტომ რომ შეიძლება ამობენ ხოლმე რომ მე თუ მაგალითად ცუდად ვიქნები მაშინ სამშობლო რად მაინტერესებს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, კარგი სამშობლო განაპირობებს პერსონის კარგ ცხოვრებას, კომფორტულს, შესაბამის, თავისუფალს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ჩვენ ამის სრულიად გამორჩეული და კარგი მაგალითები გვაქვს თუნდაც იმ მოცემულობაში, რომელსაც ახლა ევროკავშირს ვეძახით და საბოლოო ჯამში ბუნებრივია არის ის კულტურულ ცივილიზაციური ერთობა, რომელიც კონტინენტურ ევროპაზე თუ ნაწილობრივ არა მხოლოდ იქ წარმოიშვა. ჩვენ ეხლა ეთერამდე უნდა გავიხსენოთ რაზეც საუბრობდით, ამაზე მინდა უცებად გითხო. ჩვენ ეთერამდე ვთქვით, რომ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ არსებობდნენ ადამიანები, ვინც ცოტა გაურკვევლობაშია. შეიძლება მათი ამორჩეველიც კი მე მგონია, როდესაც აი ევროპამ ცოტა უფრო მკაცრად დაიწყო თითის ქნევა, მაშინ მე ვფიქრობ, რომ მათი ამორჩევლებით დაიბნენ. იმიტომ რომ არ ელოდნენ პრემიერის განცხადებას, რომელმაც თქვა, რომ ჩვენ ვაჩერებთ ევროინტეგრაციის პროცესს 2028-მდე. მაგ პერიოდის მე ბევრი სახე ვნახე აქციაზე ისეთი, რომელიც მანამდე ზუსტად ვიცი რომ აქციებზე არ დადიოდა. რა ტრადიცია რომ 51 შემოხაზა 21-ში. არის იყვნენ მათი ამორჩევლები. როგორ ფიქრობ, რა ნაწილია საზოგადოების რა მამოტივირებელი ძალა ამოძრავეთ მათ აი ამ დაბნეულობაში. მესმის მე მგონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი კითხვაა და ალბათ მთავარიც კი რეალურად, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი დავაკელით ამ ადამიანებთან ურთიერთობისას იმაზე საუბარს, რას გულისხმობს რეალურად საქართველოს აი ეს არჩევანი, რატომ არის ეს მნიშვნელოვანი და რატომ არის ის პროპაგანდა პარალელურად ასე მწყარი, რომელიც ჩვენ აი ამ არჩევანის შესაძლებლობას გვიზღუდავს. ამ შემთხვევაში გულისხმობ რუსულ ნარატივს, რომელიც დიდწილად ბუნებრივია დაფუძნებულია იმაზე, რომ ჩვენ გარკვეულწილად მივისწრაფვით არა იმ სამყაროსკენ, რომელიც კულტურულ იდენტობებს ინარჩუნებს, სადაც ადამიანი დგას სამყაროს ცენტრში, არამედ თითქოს იქით არის რაღაც გაუგებარი გარყვნილება, კონსპირაციები და ქართველობის წართმევის რაღაც სურვილი, რომელიც ბუნებრივია სრულიად აბსურდული არგუმენტია, მაგრამ როდესაც ამას ხშირად და დაჟინებით უმეორებ ადამიანს და საპირწონეთ მას ნაკლები არგუმენტი ხვდება, იმიტომ რომ ჩვენ იშვიათად ჩავდივართ სოფლებში, იშვიათად ხვდებით ეგრეთ წოდებულ ჩვეულებრივ ადამიანებს, თორემ ყველა ადამიანი არაჩვეულებრივია, ბუნებრივია, რეალურად ეს მოცემულობა დგება. და მე ვიცი, სრულიად ბევრი, სრულიად შესანიშნავი ადამიანი, რომელიც ამ კონკრეტულ შემთხვევაში ძალიან რბილად რო ვთქვათ, არის დაბნეული და ფიქრობს, რომ ქართული არჩევანი ამ კონკრეტული მიმართულებით შეიძლება ხელოვნური იყოს. ჩვენ ვილაპარაკეთ თქვენ ახსენეთ ევროპის გამკაცრება, ხო? ეს გამკაცრება ზოგადი თვალსაზრისით შეიძლება
ამ სიტყვის გამოყენებაც, მაგრამ რეალურად უკიდურესად რბილია. გულისხმობ იმას, რომ იქაური სანქციები შეიძლება გულისხმობდეს მაგალითად უკიდურეს შემთხვევაში ვიღაცისთვის ვიზის შეზღუდვას, ან თქვათ იქიდან მომდინარე სიკეთეების შეჩერებას. და საბერძნეთ თუ გავიხსენებთ, ყველაზე რბილი გამკაცრება რუსეთის რას გულისხმობს, რეალურად მიხვდებით რა სხვაობა არის აი ამ სამყაროებს შორის, ხო? ეს გულისხმობს ჩექმას, სისხლს, ტაძრების გადაღებვას, ადამიანების რეპრესიას, ტერიტორიების წართმევას. ანუ ჩვენ უნდა რაღაცნაირად აი ვირტუალურ დაფაზე ვაჩვენოთ ორი რეალობა. მე შორს ვარ იმ აზრისგან, რომ რაღაც შეცდომები, რაღაც გადაცდომები, რაღაც გაუგებარი ტენდენციებიც კი თუნდაც დასავლურ ცივილიზაციებს არ ახასიათებდეს, რა თქმა უნდა. ბევრი იყო, შეიძლება ახლაც არის. მაგრამ როდესაც ჩვენ ვაკეთებთ ფუნდამენტურ არჩევანს, ეს ფუნდამენტური არჩევანი არის იდეის სასარგებლოდ, ხო? და ამის საუკეთესო მაგალითი არის ბუნებრივია ეგრისის ძალიან ცნობილი კრება, სადაც ადამიანს, რომელიც იყო ბიზანტიის მომხრედ ქონდა რეალურად ძალიან რთული კონტექსტური მდგომარეობა, ხო? ანუ იყო მოცემულობა, როდესაც ჩვენ მოგვიკლეს ბიზანტიელებმა ღალატით მეფე და ერთს უნდა დაემტკიცებინა, რომ ჩვენ მაინც იმ ცივილიზაციის და კულტურის მოკავშირე და ნაწილი ვართ და მეორეს, რომელიც გაცილებით უფრო სარგებლიან მდგომარეობაში იყო, იმიტომ რომ აგერ გუშინ მეფე არის მკვდარი, უნდა დაემტკიცება პირიქით, რომ ჩვენ ვართ სხვა სამყაროს ნაწილი. და აღმოჩნდა, რომ რეალურად სწორმა არგუმენტებმა განაპირობა ის, რომ საქართველოს მაინც აერჩია დასავლური გზა. დაერჩია, იმიტომ რომ კონტექსტურად ვართ ჩვენ ამის ნაწილი. სადმე კი არ მივისწრაფვით. ანუ რომელიღაც კარის შეღებას კი არ ვცდილობთ. უბრალოდ ჩვენ ამის ძალიან თუ შეიძლება ასე ითქვას, ავთენტური შემადგენელი ვართ, უბრალოდ გარემოებებმა გამოგვაშორა და რაღაც კონკრეტულ კავშირებში შეიძლება დღეს არ ვართ გაწევრიანებული. თორემ თვისობრივად საქართველოს არის ამ კულტურულ ცივილიზაციური ამ ნაწილში რას ფიქრობ, რა დგას მაშინ თავარ პრობლემად, რასაც ვერიოთ რომ საზოგადოება გავერთიანდეს? განათლება. მე მესმის რომ რაღაც მოვლენები და ხდომილებები ხანდახან ძალიან სწრაფია და როდესაც შენ ლაპარაკობ განათლებაზე, ცოდნაზე, სკოლაში არსებულ პრობლემებზე, ხშირად შეეგებება ხოლმე ამას ფრაზა რა დროს ეგ არის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ასე. იმიტომ რომ რეალურად ჩვენ უნდა ზუსტად ვიცოდეთ, რომ მთელი ის ისტორია, მოდი ძალიან მოკლედ რომ გადავალოთ თვალი, ხო? ქართული სახელმწიფოებრიობის არსებობის არის მიმართული ამ კულტურულ ცივილიზაციური მოცემულობის წევრობაზე. ხო, პირველი ჩვენ რაც ვიცით საქართველოს შესახებ არის ის ცნობები, რომელიც საქართველოს ანტიკური რეალობის ნაწილად წარმოგვიდგენს, ხო? და ეს მკვეთრად თქვათ და მკვეთრად გამოხატული და მკაფიო მახასიათებელია ევროპის ფუნდამენტისა და ჩვენ ამის ნაწილი ვიყავით. რამდენიმე სულ ალბათ ერთი ხელის თითებზე ჩამოსათვლელ ქვეყანას შორის. ამის მერე მოდის უკვე ერთ-ერთი ყველაზე დიდი და მთავარი არჩევანი ქრისტიანობის მიღება საქართველოში, რომელიც უკვე გარდა თქვათ მისი რელიგიური მახასიათებისა, პოლიტიკური არჩევანიც იყო, რა თქმა უნდა, რომელმაც უბრალოდ საქართველოს უკვე სხვა რელსებზე მკაფიოდ დააყენა, მიუხედავად თქვათ მისი უკვე გამოხატული წინაპირობებისა. მთელი მერენდელი ისტორია, თქვათ, აი ლიტერატურას ახსენებდით, ხო? ჰაგიოგრაფია, უკვე საერო ლიტერატურა აბსოლუტურად ბრწყინვალე ადრე რენესანსული ქართული ტექსტი, რომელიც წინასწრებს შექსპირსაც, დანტესაც, რა ვიცი, სერვანტესაც, ძალიან დიდ და მნიშვნელოვან ავტორებს, ხო? გულისხმობ შოთა რუსთაველის ვეფხვისტყაოსანს. არის რეალურად ტექსტი, რომელიც უნდა იდგეს და რაღაც გარემოებების გამო არ დგას ბუნებრივია ევროპული ლიტერატურის მწვერვალზე, თავისი ყველა მახასიათებლით, ხო? იქ არის ნეოპლატონური ჩანართები, იქ არის თქვათ ადრე რენესანსული ნიუანსები, რა თქმა უნდა აღმოსავლური შენაკადებით. ეს ჩვენი უპირატესობა ბუნებრივია. ჩვენ შეგვიძლია რომ ეს უპირატესობა გამოვიყენოთ და კულტურულ მრავალფეროვნებად ვაქციოთ. მაგრამ ღერძი არის ეს ქრისტიანული, ნეოპლატონური და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, იმის მერენდელი ამბებიც, ხო? ანუ ყველა ძირითადი ფიგურა, რითაც ჩვენ თავს ვიწონებთ.
არის მიდრეკილი იმისკენ, რომ საქართველო დააჩნიოს იმ რუკაზე, რომელსაც ის ავტომატურად და ავთენტურად ეკუთვნის, ხო? ეს არის იგივე სულხან საბაორბელიანი, რომლის მოგზაურობებიც, მისწრაფებებიც მთლიანად მოცული არის ამგვარი мотивაციით. დავით გურამიშვილის ტექსტები, რომელიც ლექსის ფორმაციის თვალსაზრისითაც რეფორმატორული აზრითაც არის მკვეთრად ევროპული. ნიკოლოზ ბარათაშვილი, რომელიც არის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ავტორი, თუ საერთოდაც საუკეთესო არა რომანტიზმის ისტორიაში და მე მგონია რომ მისი მერანი მაგალითად არის ამ კონკრეტულ თქვათ რაღაცა მახასიათებელს თუ გავითვალისწინებთ, რა ვიცი, შეიძლება მის გვერდით თქვათ ედგარ პოს ყორანი დავაყენოთ და მეტლექს გაუჭირდება. ასწრებს ჩემი აზრით მიცკევიჩის ფარისსაც, ბაირონის ჩაილ ჰაროლდსაც და სხვებსაც. იგივე ნიკოლოზ ბარათაშვილის ძალიან ცნობილი ტექსტი, რომელიც ჩვენ რაღაცა ცოტა ზედაპირულად ვიცით, ხო? იქ არის ზუსტად ამ არჩევანზე ლაპარაკი, ბედი ქართლისა, ხო? გვინდა რუსეთი თუ არ გვინდა რუსეთი? რუსეთი, რომელიც ტრაქტატით, მოტყუებით პირველივე აქტი გულისხმობდა უდიდეს ტყუილს და ამის თქვათ, ახლა ჩაშლა ჩვენ არ გვჭირდება, ჩვენი მაყურებელი ინფორმირებულია, შემოვიდა ჩვენთან და რეალურად მერე უკვე მოიტანა უამრავი სისხლი, დარბევა, გაუქმება, მათ შორის მცდელობა იმისა, რომ ენა გაუქმებულიყო არაერთხელ, მათ შორის მცდელობა იმისა, რომ სარწმუნოება კონფესიური აზრით ბუნებრივია გაუქმებულიყო და ასე შემდეგ და შემდეგ. ხო, მერე მოდიან უკვე თერგდალეულები. თერგდალეულების მოძრაობა რეალურად არის პირველი ტიპური, აი ესეთი არასამთავრობო საუკეთესო მოძრაობა. ხო, დღეს ხშირად არის აი არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში კითხვის ნიშნები, მეც მაქვს. მათ შორის და მეც ვფიქრობ, რომ მათ შეიძლება გაცილებით უკეთ უნდა ჩაეტარებინათ ძალიან ბევრი სამუშაო, მაგრამ ამავდროულად ვიცნობ ძალიან ბევრ შესანიშნავ ადამიანს, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს, ხო, ამ მიმართულებით და სრულიად ბრწყინვალე სამუშაო აქვს ჩატარებული. ხო, მაგალითად, ვერავინ ვერ გამოედავება მთის ამბებს, მაგალითად, რომ მას საკუთარი სამშობლო არ უყვარს, იმიტომ რომ დადიან და თქვათ ეძებენ მარტო კაცებს, ადამიანებს და ცდილობენ, რომ მათ რაღაცნაირად ისეთი კომფორტი შეუქმნან, რომ ერთი მხრივ შეინარჩუნონ თავის იდენტობა, დარჩნენ ამ მთებში და მერე ვთქვათ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინტეგრირდნენ საზოგადოებას. მაგრამ დაუბრუნდეთ წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოებას, ხო? აი კლასიკური მაგალითი, ხო? აი რა გაგვიკეთა რუსეთმა. წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოებას ყავდა ორი გამორჩეული თავმჯდომარე, ანუ მოძრაობას, რომლის ჯამიც ვართ ჩვენ. ხო, რეალურად საქართველოსშიო წერა-კითხვა იციან და მერე უკვე ვთქვათ, აი ამ კლასიკური განათლების გზას დავადექით, რომ არა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ერთადმე არის. ხო, მერე უკვე არის. მაგრამ ნუ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში გულისხმობ ორ თავმჯდომარეს, პირველს დიმიტრი ყიფიანს, მეორე ილია ჭავჭავაძე, ხო? ორივე ადამიანი მეორე ქართველების ხელით მოკლა რუსულმა იმპერიამ, ხო? ხო, ეს ორივე ადამიანი იღწოდა რისთვის? საკუთარი პირადი გამორჩენისთვის, ხო არა? იმისთვის, რომ ქართული ენა გაძლიერებულიყო, ქართული სახელმწიფოებრიობა გაძლიერებულიყო, ინსტიტუტები შექმნილიყო საქართველოში. ილია ჭავჭავაძემ საერთოდ ხელახლა შექმნა ქვეყანა, ხო? წარმოუდგენელი სამუშაო ჩაატარა. პირველიც მოკლეს, მეორეც მოკლეს. დანარჩენები სრული ქართველების ხელით. კი, ხო, ქართველების ხელით ეგ ეხა ჩვენ არ გვიჭირს სამწუხაროდ, ხანდახან ეროვნულ სპორტადაც გვექცევა ხოლმე ერთმანეთის გაუტანლობა და განადგურება და ასე შემდეგ და ასე. ამიტომაც და მერენდელი ისტორიაც თუ გინდათ, ხო, აი მაგალითად მე-20 საუკუნის დასაწყისი სიმბოლისტების გზა, რობაქიძის თქვათ მანიფესტები, იგივე კონსტანტინე გამსახურდიას თქვათ მისწრაფებები, გალაქტიონ ტაბიძე, სხვადასხვა მიხეილ ჯავახიშვილი, ნიკოლოზ ლოტკიბანიძე, რა ტიპის ლიტერატურაა ეს? ეს არის ევროპული ლიტერატურა, ქართული ლიტერატურა, რა თქმა უნდა, მაგრამ ზოგადი აზრით ბუნებრივია, ხო? ეს არის ევროპული ლიტერატურის საუკეთესო მახასიათებელი. მე ცენზურა დღის წესრიგში მაგიტომაც იყო დახრეტილი ჯავახიშვილი, ხო, ხოლო ჯავახიშვილი ხმები იდეაში მთელი თავარი ხაზი ან პათოსი რაც ამ შენს მონოლოგს მოყვება დღიდან ანტიკური პერიოდისა ვიდრე 20 საუკუნის ბოლომდე ჩვენ არ გაუჩერებულ ვართ დასავლეთის ბრძოლაში. ამას გულისხმობ, ხო? რაღაც მინდა თქვა ჩვენ აღნიშნე რომ განათლება არის მთავარი პრობლემა. ჩვენ ხედავთ ჩვენს ნაცნობებსაც ძალიან განათლებულ ადამიანებს, ვისგანაც ძალიან გვიყვარს დღეს ისევ რომ რაღაცნაირად
განათლება შეფასებითია ჩემი აზრით. არა, განათლებაზე მაქვს ზუსტად ლაპარაკი, არა ანალიზზე შემდეგ უკვე. მესმის. მაგრამ არიან ადამიანები და ძალიან ბევრი კარგი ხალხსაც. ხო, ვისგანაც თვალსაზრისით გვიკვირს უბრალოდ რომ დღეს როგორ ვერ ხედავს ამ რეალობას. იცით რა არის ადამიანებს ახასიათებს. ამ ადამიანებს შენ ეზოს მე მგონია რომ ერთ-ერთი ყველაზე უფრო ისეთი ცუდი და ჩვენთან ხშირად განხორციელებული თვისება არის შეცდომაში გაჯიუტება. ანუ რეალურად ადამიანის ერთ-ერთი მთავარი მახასიათებელი არის ის, რომ ჩვენ უნდა შეგვეძლოს ფერის ცვალება. ეს არ ნიშნავს პრინციპების დაძლევას, არამედ იმას, რომ შენ თუ დღეს ხედავ, რომ რაღაც შეცდომას უშვებ, უნდა იმუშაო, განავითარო საკუთარი თავი და ხვალ სხვანაირად წარდგე პირველ რიგში საკუთარი თავის წინაშე და მერე საზოგადოების წინაშე და არ გაჯიუტდე საკუთარ შეცდომაში. და არ თქვა რომ რაღაცა რო შემეშალა, ან იმას რო შეეშალა, ვისაც მხარს უჭერ, მაინც და მაინც ასე და ბოლომდე ამას ჩავყვები. ეს არ არის ერთგულება. ეს არის ცრუ ფარისეულური დათური სამსახური საკუთარი თავისა და სამშობლოს წინაშე. მე მესმის იმ ადამიანების, რომელთაც რაღაც დიდი და მნიშვნელოვანი იმედგაცრუებები აქვს წარსულთან დაკავშირებით. გულისხმობ თუნდაც წინა ხელისუფლებას და ასე სრულიად მესმის. მაგრამ მე ზუსტად ვიცი, რომ ის ადამიანები, რომლებიც ახლად განან აიქ გულისხმობ ამ შემთხვევაში ამ მანიფესტაციებს, რეალურად არ არიან ამგვარი მოტივაციით ახსავს. მე ვიცი ძალიან ბევრი ადამიანი, რომელიც აი ამ აქციაზე, მათ შორის ჩემი მეგობარი, რომელიც ამ აქციაზე ეს თქვა ამ კონკრეტულ შემთხვევაში სწორია, არასწორია, დაგვიანებული, არ არის დაგვიანებული, სხვა შეფასების ნაწილია 28 ნოემბრის მერე გამოვიდა. ანუ მთავარ წყალგამყოფად მათთვის 28 ნოემბერიც არა რაღაცა არჩევნები, თუნდაც პარტიული, რომელიც ბევრ რაღაცას განაპირობებს, მე კი არ ვაკნინებ. უბრალოდ თქვა ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხას უსმევ, არამედ უკვე მერე, როდესაც რაღაც ტიპის ფუნდამენტური წყალგამყოფი გაივლო. აღმოჩნდა რომ გაივლო, ხო? და ფაქტია რომ რეალურად ეს გაჯიუტება დღემდე არსებობს. არ ვიცი, მესმის ცოტა ისეთი კითხვა არის ეს რიტორიკული, რაც მკითხეთ, რა არის მათი мотиваცია, ზოგჯერ პერსონალურია და ჩვენ პერსონალურს ვერ დავაკნინებთ, იმიტომ რომ პირადი ტრამვები, სხვა ამოცემულობები ადამიანებს განაპირობებენ დიდწილად, მაგრამ აღსანიშნავია მარკო გომურის განცხადება. მე აქეთკენ მიდოდა წამეყვანა, რომ თუ კი მე ვდგავარ იქ იმ ადამიანთან ერთად, ვისაც ვერ ვაპატიებ ვერასდროს იმ ყველაფერს, რაც დამართა, მაგრამ ვდგავარ სამშობლოს გამო, რატომ ვერ ახერხებს სხვა რო ძველი წყენების გამო? ხო, ძალიან ინდივიდუალური ამბავია, სიმართლე გითხრათ, ხო, ანუ გმირობის ტოლფასია, გულსხმობა. პირად საკუთარ თავზე გამარჯვების კლასიკურ პრეცედენტად შეიძლება ეგ მაგალითი მოიყვარო. კი, მე ვერ შევადრი თავს ამ მასშტაბის ტრამვას. მინდა რომ გაგვემხნევებინა ეს ადამიანები, რომ მე ვერ შევადრი თავს ამ მასშტაბის ტრამვას, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მეც, როდესაც იქ ვდგები, შეიძლება ჩემს გვერდით თუ არა გვერდით ის გამოტოვების იქით მეგულებოდეს ადამიანი, რომელზეც ძალიან მსუბუქად რო ვთქვათ, მაინც და მაინც კარგი წარმოდგენა არ მაქვს. სხვა თვალსაზრისის და სხვა მიზეზის გამო და მე მგონია რომ მან ყოველ შემთხვევაში პერსონალური აზრით მართალი ვარ, მაგრამ ეს ხელს არ მიშლის, რომ რაღაცა საერთო სიმართლისთვის მათთან ერთად ვიბრძოლო, ხო? და ასეთი ბევრი ადამიანი დგას, გომური ბუნებრივი არის ამის კარგი მაგალითი, იმიტომ რომ რეალურად ის ამ კონკრეტულ შემთხვევაში მართლაც მანიფესტაციური მსხვერპლი იყო და შესაბამისად ბუნებრივია რომ ამ თვალსაზრისით ძალიან ისეთი სამაგალითოა. არ ვიცი, მე ვერავის ვერ მოვუწოდებ. მე საერთოდაც ძალიან შორს ვარ იმ აზრისგან, რომ ჩვენ თუნდაც ის ადამიანები, რომლებიც დღეს სხვა აზრზე დგანან, გავაუქმოთ და მოუწყვიტოთ საზოგადოებას ხვალ და ზეგ. ჩვენ აუცილებლად უნდა გავაგრძელოთ ყველასთან. ეს ხალხიც აანალიზებს, გიო, მაგას ყველაზე ლამაზი ამ ყველაფერში ის იყო, რომ თავიდან როცა ეს აქციები დაიწყო, ტრაფარეტებზე როცა გაჩნდა პირველ ფრაზა რომ ჩვენ თქვენს დაგიხსნით აქედან, ეს იყო ყველაზე დიდი რამ, რაც შეიძლებოდა ამ საზოგადოებას გაეკეთოს. ართვლიეს. ესმის, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ადამიანი არის გარემოების მსხვერპლიც, ესეც დავამატოთ, ვიღაცებს რაღაცის ეშინიათ, არსებობს სამსახურის ფაქტორი, ძალიან ბევრი ნიუანსი, ადამიანი არ არის სწორხაზოვანი არსება და ადამიანი არ არის სტერილური მოცემულობა, ძალიან ძნელია. ვიღაცას უბრალოდ თქვათ არ უნდა ხმის ამოღება ზოგიერთს შეიძლება თქვათ მენტალური აცდენა აქვს საჯაროებასთან. მე არ მიყვარს ხოლმე, როდესაც ადამიანს რაღაც ეს ჯოხი თუ ჩხიკინებენ და ეუბნებიან. მე სხვა შორის
გქონდა ჩვენ ამის მაგალითები და ასე ალაპარაკებული ხალხი მე კიდე უფრო არესად ლანცხაი ხალხმა რომელმაც ეს ხალხი ალაპარაკა. ამიტომაც რეალურად ხო მე მგონია რომ აქ თან მარტივად არის საქმე. ძალიან ბევრი ადამიანი იღებს ხმას უკიდურესად კონკრეტული საკითხის გამო, რომ ჩვენ გვინდა ვიდგეთ პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ქართული იდენტობების, ქართული კულტურის, ქართული მახასიათებლების გათვალისწინებით იმ ოჯახში, რომელიც ამ მახასიათებლებს დაგვიცავს. იმიტომ რომ წინა გამოცდილებებმა თქვათ ეს რაღაცა ქიმერა კი არ არის მოგონილი რა რუსეთი და უი და ბუა. წინა მთელმა გამოცდილებამ, ხო, თითქმის 100 წლიანმა გამოცდილებამ ჩვენ გითხრა, რომ იმ წიაღში ყოფნამ ყველაფერი ის, რითაც ჩვენ ვამაყობთ, წაგვართვა. ფაქტია ეს. ყოველ შემთხვევაში ქონდა მცდელობა წართმევის, ჩვენ ძალიან ძლიერი ორგანიზმი ვართ, ასე გამოვიდა, როგორც ქვეყანა, როგორც ერი და რეალურად ვინარჩუნებთ მიუხედავად წარმოუდგენლად რთული ხდომილებებისა ქვეყნის ისტორიაში, მე მგონია რომ იმპერია არ არსებობდა, რომელიც თქვათ არ შეგვეხო ჩვენ სხვა თვალსაზრისით ვინარჩუნებთ საკუთარ თავს და ქვეყანად ვარსებობთ და მე დარწმუნებული ვარ რომ ეგრეც გაგრძელდება დარწმუნებული ვარ რომ საქართველოს სიკვდილი არ უწერია მათ შორის იმიტომ რომ ეს ტიპი ბრწყინვალე ახალგაზრდები ყავს და არა მხოლოდ ახალგაზრდები მე არ მიყვარს ხოლმე ხაზგასმა მხოლოდ ერთ თაობას ეს არ არის ერთი თაობა არც ერთ შემთხვევაში ეს არის 78 წლის ხალხის და მე მინდა გითხრათ რომ იმ ხალხსაც არანაკლებ ბევრი და დიდი და მნიშვნელოვანი საქმე აქვს გაკეთებული ალბათ მათ რო აქვს გაკეთებული მაგის გამოძახილი არანაკლებ რთულ დროს იმიტომ რომ იბრძოდე 90-იან წლებში რაღაცისთვის მე მგონია რომ მაინც იმდენჯერ ამის უფლება რომ მათ ისეთ დროს იბრძოლეს ჩვენი თავისუფლებისთვის ისეთი სხერფლი გაიღეს რომ უბრალოდ ეხლა ჩვენ უკან დავაბრუნდეს ყველაფერი მათთან არ ვიქნებით ფალებში რო ჩავხედოთ მე ალბათ ახალს არაფერს არ ვიტყვი თუ გეტყვი რომ დრო რომ მეტი მქონოდა შესწორებას ძალიან სასიამოვნო იყო შენი საუბარი მადლობა რომ ის ყველაფერი შეგვახსენე მე მგონია რომ ყველა მიცოდა უბრალოდ შეხსენ გამეორება რომ სოდნის დედა არის შევხვდებით იქ სადაც ხშირად ხვდებით ხოლმე დაგემშვიდობებით ფორმულა 12 და 91 და დაგევრდებით ცოტა ხანში დიდი მადლობა